საკოორიდნაციო საბჭოს გადაწყვეტილებით თეატრები 15 მარტიდან რეპეტიციების აღდგენას 1 აპრილიდან კი მაყურებელთან შეხვედრას შეძლებენ. პრემიერ მინისტრის განცხადება შემოქმედებითი მუშაობის მოტივაციის მომცემი აღმოჩნდა გორის, გიორგი, ერისთავის თეატრის მსახიობებისთვის. ზვიად, მაღალაშვილი გვიყვება, რომ პანდემიის დროს თეატრალური სეზონის ერთწლიანმა ჩავარდნამ თეატრალებზე უარყოფითი ზეგავლენა იქონია. მსახიობები იმედოვნებენ, რომ მალე ძალების აღდგენას შეძლებენ და მაყურებელსაც მომზადებული შეხვდებიან. გუშინდელმა ამ ინფორმაციამ ნებისმიერი თეატრალისთვის ალბათ ძალიან დიდი სიხარული იყო და რა თქმა უნდა ჩვენთვისაც, ჩვენი თეატრის ყველა წევრისთვის იყო ეს რაღაცა მოულოდნელი სიხარული, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ არ ველოდით ესე რაღაც უცბად მოხდა. უცბად იქიდან გამომდინარე, რომ არ ველოდით, თორე რა თქმა უნდა მსახიობებისთვის ერთი წელი გაცდენილი სეზონი ეს არ არის ცოტა. სანამ ის ფორმაში ჩადგება, სანამ აღიდგენს იმ ძველ კონდიციებს და ასე შემდეგ, რეპერტუარის კუთხით და ბევრი რაღაცის კუთხით, რა თქმა უნდა იყო რთული ნებისმიერი თეატრალისტვის და არა მარტო თეატრალისტვის, ისევ როგორც მაყურებლისთვის, მაგრამ ნუ რა თქმა უნდა ჩვენ ვემორჩილებით იმ წესია თუ კანონია თუ რაც სახელმწიფოს გადაწყვეტილება იყო ამ შემთხვევაში, რამდენად შევძლებთ დაუბრუნდეთ იმ ძველ რეჟიმს, ამას დრო გუჩვენებს. განახლებულ სეზონს ერისთავის თეატრის 3 სპექტაკლის პრემიერით შეხვდება. სამხატვრო ხელმძღვანელი დავით შხარტიშვილი ხაზგასმით აღნიშნავს, რომ ეგრეთ წოდებული კომენდანტის საათი და რეგულაციები, რაც ვირუსის გავრცელების შეკავების მიზნით ქვეყანაში მოქმედებს წარმოდგენების გამართვას ხელს არ შეუშლის და პირიქით სეიდან მსახიობების მაყურებელთან ურთიერთობა მედიკოსების მიერ გაცემული რეკომენდაციების დაცვით მოხდება. ჩვენ შევხვდებით, რომ გავხსნით სეზონს, გვაქვს 3 პრემიერა, რომელიც შიდა ჩვენება გქონდა და რომელიც მაყურებელთან ვერ ვითამაშეთ სპეციფიკიდან გამომდინარე, ვერც გარეთ და ამიტომ შენობაში მოგვიწია ამის ესე რომ ვთქვათ ვიდეო გადაღება. გვექნება ამის პრემიერები, აღვადგენთ იმ სპექტაკლებს, ძველ სპექტაკლებს, რომელიც გქონდა რეპერტუარში. ჩვენთვის არა აქვს ამიტომ მნიშვნელობა იმას, რომ ახლა კომენდანტის საათი შენარჩუნდება თუ არ შენარჩუნდება. ამ იმ მოცემულ გარემოებაში, რა მოცემული გარემოებაც იქნება 1 აპრილისთვის, იმის მიხედვით დავნიშნავთ სპექტაკლებს და იმის მიხედვით გავხსნით თეატრის შენობას. ჩვენის მხრივ ჩვენ ვეცდებით მაქსიმალურად დავიცვათ ყველა რეკომენდაცია და წესი, რომელსაც მოგვცემენ მედიკოსები და არაფერ ველოდები მაყურებელს და ძალიან დიდი იმედი მაქვს იმის, რომ ის ჩვევა, რაც ქონდა თეატრში მოსულის და ის სიყვარული, ის ამ ერთმა წელმა არ გაანელა. ჩვენ პანდემიის პერიოდში გქონდა რამდენიმე ასე ვთქვათ დაკონსერვებული სპექტაკლი, დიდი ალბათობით მაყურებელი ხილავს ამ ჩვენს ნამუშევრებს. ასევე რამდენიმე სპექტაკლი გვაქვს ისეთი, რომელიც ამდენჯერმე მოახერხეთ მხოლოდ პანდემიამდე მისი თამაში და უკვე მომავალი სეზონიდან შევძლებთ, რომ აღურებელს შევთავაზოთ ეს სპექტაკლები და ნახოთ. დანარჩენს უკვე ახალი პრემიერებით წამოემატება და დაგვემატება, რა თქმა უნდა, და ისევ გავაგრძელებთ აქტიურად, როგორც მანამდე ვახარებდით ჩვენს გულშემატკივარს. შეგახსენებთ, რომ პანდემიის გავრცელების გამო თეატრების ფუნქციონირება შეზღუდული იყო. მთავრობის გადაწყვეტილებით რეგულაციების შემსუბუქება მათ 15 მარტიდან შეეხებათ და რეპეტიციების განახლებას 1 აპრილიდან კი თეატრალური წარმოდგენების გამართვას შეძლებენ.